აზიანებს თუ არა ბრეკეტები ქვილებს? კარგი კითხვაა და ძალიან გავრცელებული მითია, ძალიან ბევრს გონია, რომ ბრეკეტი კბილებს აზიანებს, მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის. ბრეკეტი კბილზე არის ჰერმეტულად ფიქსირებული, ანუ იქ ვერც ბაქტერია, ვერც საჭმლის დარჩენი ვერ შეაღწევს, მაგრამ გარშემო, რა თქმა უნდა, საკვები ყომდება. ჰიგიენა ბევრად უფრო უკეთ უნდა დავიცვათ, ვიდრე ამას ბრეკეტების გარეშე ვაკეთებდით. ძირითადად პაციენტები კბილებს, ნუ ადამიანები კბილებს იხეხავენ 30 წამის განმავლობაში, ეს არაფრისთვის საკმარისი არ არის. თუ ბრეკეტები გვაქვს, ეს რო დაახლოებით უნდა იყოს 5 წუთი, 10 წუთი ზოგჯერ. თუ კარგად მოუვლის ადამიანი პირის ყრუს, გამოასუფთავებს ბრეკეტებს, ენას გაისუფთავებს და ასე შემდეგ, არაფერი კარიესი და არაფერი მსგავსი გართულება არ გვექნება. ესე იგი ჩვენზეც არის დამოკიდებული თუ რამდენად კარგად წავა პროცესი. 50%-ზე მეტი პაციენტზეა დამოკიდებულია ბრეკეტი. არა მარტო ჰიგიენაზე, არამედ რამდენად კარგად დადის ვიზიტებზე, რამდენად რეგულარულად დადის ვიზიტებზე, რამდენად ითვალისწინებს რეკომენდაციებს, არ უნდა მირთოს მყარი საკვები, ეს ნახშირწყლოვანი საკვების მერე უნდა მოგვაროს პირის ყურს და ასე შემდეგ. თუ ყველაფერს სწორად იცავს, მკურნალობა ბევრად უფრო წარმატებული. სხვა შემთხვევაში რა კარგი ექიმიც არ უნდა იყოს. პაციენტი თუ ექიმთან ვიზიტზე არ მივიდა, თუ იზარდება. ვერაფერს ვერ იცავ, ვერაფერს ვერ იცავს ექიმი.